ტექსში მე პირადად არასდროს მიხსენებია. ეს მთავრობის მეთაურის ირაკლი კობახიძის კომენტარია სომხეთში ვოლოდიმირ ზელენსკისთან შეხვედრის შემდეგ. მიუხედავად იმისა, რომ ქართული ოცნება უკრაინის ხელისუფლებას ომში ჩართვის მცდელობაში არაერთხელ ადანაშაულებდა, მთავრობის მეთაური ახლა საქართველო-უკრაინის ურთიერთობის გადატვირთვაზე საუბრობს და აცხადებს, რომ ქართული მხარე დაინტერესებულია ქვეყნებს შორის მეგობრული ურთიერთობები არსებობდეს. პრობლემები რაც იყო, ბუნებრივია რჩება. არცად წასულა ბუნებრივია, არც ადეიშვილი, არც ლორთიფანიძე, არც ის განცხადები, რომლებიც კეთდებოდა, არც ელჩის გაწვევის გადაწყვეტილება და ეს შემდეგ პრობლემებისა, რომლებიც იყო დაგროვილი, ამას აქვს ერთ-ერთი მიზეზი. ზელენსკი არის იმ ქვეყნის პრეზიდენტი, რომელიც არის დღეს ომის მდგომარეობაში და ეს ქვეყანა არის ჩვენი მეგობარი ქვეყანა. პრემიერისგან განსხვავებით უკრაინის ხელისუფლების მისამართით კვლავ კრიტიკულები არიან ქართული ოცნების სხვა ლიდერები. მმართველი გუნდისთვის კვლავაც მიუღებელია ის ფაქტი, რომ პრეზიდენტ ზელენსკის საქართველოს პრემიერი სანქცირებულთა სიაში ხავს შეყვანილი. ორ ქვეყანას შორის ურთიერთობის გადატვირთვის ნაწილში კი მმართველი პარტია ახლა კონკრეტულ კრიტერიუმებს აყენებს, რომელიც მათივე თქმით უკრაინამ უნდა შეასრულოს. ინიციატივა, რომელიც გამოიჩინა პრეზიდენტმა ზელენსკიმ, რომ გასაუბრებოდა საქართველოს პრემიერ-მინისტრს, აჩვენებს ერთ რამეს, რომ ნებისმიერი პოლიტიკა, რომელიც თავშივე არის უსამართლო, განწირულია მარცხისთვის. შეგახსენებთ, რომ თავად პრეზიდენტ ზელენსკიმ უკრაინის სანქცირებულთა სიაში ყავს შეყვანილი საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე და მოუწია მისვლა ირაკლი კობახიძესთან და მასთან საუბარი. ასე რომ ფიქრობ, რომ ეს თავად მეტყველებს იმაზე, თუ რამდენად მცდარი იყო უკრაინის ხელისუფლების პოლიტიკა ქართული ხალხის მიმართ. წარსული წლების გამოცდილებამ აჩვენა ერთ-ერთი რამე, რომ ლამაზი სიტყვებად რჩება ხოლმე ხშირად, მთავარი არის რეალური ნაბიჯები უკრაინის მხრიდან. ჩვენ მხოლოდ დაველოდებით ნაბიჯებს. დღემდე უკრაინის ელჩი არ არის საქართველოში, დღემდე საქართველოს ელჩი გაწვეული ყავს თავად უკრაინის მხარეს. დღემდე ეს დიპლომატიური საქმიანობა არ არის იმ დონეზე, რა დონეზე შეეფერება პარტნიორ სახელმწიფოებს. დღემდე სანქცირებულია საქართველოს მთავრობის წევრები, მოსამართლეები, პროკურორები. ეს არის ის ესკალაციური ნაბიჯები, ხისტი ნაბიჯები, რაც გადადგმული უკრაინის მხრიდან აქამდე. ოპოზიციის კრიტიკული გზავნილების სამიზნე კი კვლავაც ქართული ოცნებაა. მიიჩნევენ, რომ უკრაინასთან დაკავშირებით მმართველმა პარტიამ რიტორიკა საკუთარი თავის გადასარჩენად შეიცვალა, რადგან მათივე თქმით ქართული ოცნება 3 წლის მანძილზე საზოგადოებას ატყუებდა, რომ უკრაინა საქართველოს ომში ითრევდა. სახელისუფლებო გუნდმა ოპოზიციის კრიტიკა სომხეთში გამართული სამიტის გამოც დაიმსახურა. ამბობენ, რომ ქართულმა ოცნებამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ სამხრეთ კავკასიაში საქართველო ბოლო ადგილზე აღმოჩენილიყო. უკრაინა გვითრევდა ომის მეორე ფრონტის ხაზზე, ხო და აპირებდა რაღაცა ფრონტის ხაზი გაეხსნა. ეს ბოდვას ვისმენდით 3 წლის განმავლობაში აი ამ კობახიძისგან, რომელიც გუშინ იქ აიტუზა და ზელენსკის ძალიან თბილად ესაუბრა. ეს არის იმ სიყალბის განსახიერება, რაც არის კობახიძე, ბოჭორიშვილი და ეს რუსულ-ირანულ ჩინური რეჟიმის. ეხლა მდინარაძეს და კობახიძეს გამოვიდნენ და ცვლიან რიტორიკას რადიკალურად საკუთარი ტყავის გადასარჩენად. ირაკლი კობახიძის ვიზიტი ერევანში არის სომხეთის ხელისუფლების დამსახურება და არა ევროკავშირის დაჟინებული მოთხოვნა. ის რომ ზელენსკიმ დიდსულოვნად მას გაუღიმა, ეს მეტყველებს ზელენსკიზე და არა ირაკლი კობახიძეზე. ეს შემიძლია გითხრათ და ეს მეტყველებს ქართული სახელმწიფოებრიობის შინაარსზე, ეს მეტყველებს ქართველი ხალხის მიერ უკრაინის მიმართ გამოხატულ თანადგომაზე, ერთგულებაზე და სიყვარულზე და კიდევ ერთხელ გავმეორდები, საერთოდ არ მეტყველებს ირაკლი კობახიძეს. სამწუხაროა, რომ საქართველო არ აღმოჩნდა ის ქვეყანა, სადაც ჩატარდებოდა ეს სამიტი. საქართველოს ხელისუფლებას გამოჩნდა ერევნის სამიტზე ჩვენი ყოფნითაც, რომ არ აქვს საგარეო კურსი, არ აქვს სტრატეგია ჩვენს მეგობრებთან ურთიერთობის და მხოლოდ ამოფარებულია საქართველოს გეოგრაფიულ მდგომარეობას. დაბედიელის საქართველო-უკრაინას შორის ურთიერთობის გადატვირთვას საკითხზე კონკრეტული პასუხი უცნობია, თუმცა მმართველი გუნდის ნაწილი ახლა უკრაინას მეგობარ ქვეყანას უწოდებს და ურთიერთობის გადატვირთვაზე საუბრობს.